ტოლმილთა და განსახლების მინისტრმა კობა სუბელიანმა შიდა ქართლის გუბერნატორ გიორგი ტატიშვილთან ერთად შავშვების ჩასახლებაში დევნილთა ოჯახები მოინახულა, რომელთაც უწყებამდე ორგანიზაცია World Visionმა მცირე ბიზნესში დახმარება აღმოუჩინა. ერთი ოჯახისთვის აშენდა მარწყვის სათბური, მეორე ოჯახს კი 20-ის კა გადაეცა. ბოლო წლებში მსგავსი პროექტით ხელშეწყობა დევნილთა 160 ოჯახს გაეწია. დევნილთა ინტეგრაციისა და შემოსავლის წყაროს გაუმჯობესების მიზნით სამინისტროს მხრიდან საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობა გრძელდება. Ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ სახლებთან ერთად, საცხოვრებელ სახლებთან ერთად შემოსავლის წყარო გაუჩინოთ დევნილებს. ეს მე რამდენიმე ათასზე პროექტია, უკვე აღარ დაგითვლით, გვაქვს სოკოზე მსგავსი პროექტი, ცხვარზე, ფუტკარზე და ასე შემდეგ. შემოსავალი მთლიანად მათია, რენტაბელურია ეს ბიზნესი და აღარ არიან სხვის დახმარებაზე დამოკიდებული. აქ არის სამნაირი ჯიშის მარწყვი, რომელთაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომავლისთვის მოგცებს სარგებელს, ვარჩენ ჩემ ოჯახს. მოსავალს ველოდებით ივნისში უნდა ავიღოთ მოსავალი. ძირითადად ვიმუშავებთ ფუტკრის ზის წარმოებაზე და რა თქმა უნდა, წარმატებული იქნება ეს ისა პროექტი.